ჩვენ ახლა ვუბრუნდებით მცხეთას, სადაც ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა იმყოფება და თავს მას პირდაპირ ეთერში. დიახ, მე უკვე გიამბე დუშეთის შესახებ, თუ რა მდგომარეობა იყო დუშეთში და როგორ მიდიოდა მთელი კვირის განმავლობაში მოსამზადებელი სამუშაოები. ახლა კი თავად რა ხდებოდა მცხეთაში მთელი ამ დროის განმავლობაში. მე ირაკლი ჩიხოვან, საორგანიზაციო კომიტეტის ხელმძღვანელთან მოგესალმებით, ბატონ ირაკლი. როგორც ვიცით, პირველ რიგში ადგილთან დაკავშირებით შეიქმნა გარკვეული პრობლემები. თავდაპირველად იყო შეთანხმებული, მთავარ გამზირზე უნდა ჩატარებულიყო, თუ შესაძლოა მოთხოვნა, რა მოხდა შემდეგ, რომ გვითხრათ? ჩვენ თავდაპირველად მოვითხოვეთ მთავარი გამზირით ცხეთაში, უარი გვითხრა მუნიციპალიტეტმა გარკვეული მიზეზით, დაგვითხრეს თეატრონის მიმდებარე ტერიტორია. ჩვენ უკვე რამდენიმე დღეა ამ ტერიტორიას ვალაგებთ, ვასუფთავებთ იმისათვის, რომ შესაბამისი იყოს ჩვენი შეხვედრისათვის. ეხლა უკვე დღეს დილიდან დაიწყო საბოლოო სამუშაოები, სცენა უკვე პრაქტიკულად გამართულია და ჩვენ ერთი საათის განმავლობაში მზად ვიქნებით უკვე მივიღოთ ჩვენი სტუმრები. როგორც ჩვენ აღნიშნეთ, კოლონები უკვე დაძრულია, კოლონები მოდის სამი მიმართულებით და ჩვენ როგორც ადრე დღეს იქნება მიმართვა ბატონი ბიძინა ივანიშვილის, სადაც გაჟღერდება ჩვენი საარჩევნო გზავნილები, ასევე იქნება წარდგენა იმ მაჟორიტარი კანდიდატებისა, რომლებიც კენჩი ხრიან პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების სახელით ამ რეგიონში, და ჩვენ ასევე შევთავაზეთ მუსიკალურ ნომრებს ჩვენს მომხრეებს და მხარდაჭერებს. საერთო ჯამში ფიქრობთ, რომ იქნება ძალიან ლამაზი და კარგი ღონისძიება, ისეთი ღონისძიებები, რომელსაც ჩვენ უკვე რამდენიმე თვეა ვატარებთ. შეხება ბატონ ირაკლი, ძალიან მოკლედ რომ გითხრათ თავად მოსამზადებელი სამუშაოების შესახებ, რომელიც ერთი კვირის განმავლობაში იყო მცირე ინციდენტები, თუმცა იყო საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ ყურადღება მისაქცევი ინციდენტები, რამდენად გაუჭირდა ასე მოსამზადებელი სამუშაოები? ეს უკვე 8-9 დღის განმავლობაში მიმდინარეობს თითოეულ რაიონში, რომელიც შედის ცხეთა-მთიანეთის რეგიონში. ჩვენ ჰქონდა შეხვედრები საერთო ჯამებში, რამდენიმე ასეულს მიაღწია ამ შეხვედრების საერთო ჯამმა. რა თქმა უნდა, იყო გარკვეული დაძაბულობები, გარკვეული ექსესები, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ თვლით, რომ ეს ძალიან წარმატებული ღონისძიება იყო, რომელიც დაგვიგვირდება და დამთავრდება დღეს. ძალიან დიდი მადლობა, ირაკლი ჩიქოვანი საუბრობდა ჩვენთან ეთერში. მე შეგახსენებთ, რომ პირველი ნაწილი, ასე ვთქვათ, 7 საათზე უკვე დაწყებული ღონისძიების პირველი ნაწილი იქნება პოლიტიკური ნაწილი. ბიძინა ივანიშვილი აქ გააჟღერებს საკუთარი სამოქმედო გეგმის ძირითად პრიორიტეტებს და ასევე წარადგენს მაჟორიტარობის კანდიდატებს, თუ ვინ იქნებიან 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები ამ ცხეთა-მთიანეთის რეგიონის სხვადასხვა რაიონებში. ასევე იქნება უკვე არაპოლიტიკური ნაწილის მეორე ნაწილი, სადაც რამდენიმე მუსიკალური ნომერი შესრულდება და გარდა ბერასა კიდევ რამდენიმე ცნობილი მომღერალი შეასრულებს სიმღერებს. მადლობა ნოდარ, მცხეთიდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა.